ჩართულია, მიდი. თავდა პირველად ღმერთმა შექმნა ცისა და დედამიწის შემწეკით ხეცეცე. მასალა, ეს მასალა არეული, ეს პირველი. არეული იყო ერთმანეთში და მასზე საშინელი სიმნელე იწვა. პირველ დღეს უფალმა ბრძანა იქმნეს ნათელი და იმ წამსვე გამობრწყინდა ნათელი. ღმერთმა ნათელი გაიყო სიბნელისაგან, პირველს უწოდა დღე და მეორეს ღამე, მეორე დღეს უფალმა ბრძანა განჩნდეს ცა და თვალის დამხამხამებაში დედამიწა წას მოლურ ჯოგუმ ბათივით გადაეკრა. ცა მესამე დღეს ღმერთთვის ბრძანებითი წყალი გაიყო ღმერთისაგან. აღმოაცენა ბალახი მზემ ველი ჰაერში მექოსე. დღეს უფალმა გაჩინა ნადირი და ღმე ლეთის ბინადარი ყველას ხვაც ხობელი სულ ბორლოს კი შეკმნა ადამი. ყველას ხვა ქმნილება ღმერთმა გაჩინა სიტყვის სიტყვით ანუ ბრძანებით. ადამიანის შექმნა კი სხვა გვარად ინება. ჯერ თქვა შექმნათ ადამიანი ხატად და სახედ ჩვენთა, მერე აიღო მიწა გამოცე წამ კაცის სხეული და ჩაბერა. მას უკოდავი სული ასე დაიბადა. ქვეყნად რა წერია, რა და რაო არ ვარ გაარაფრა.